ერთ წელზე მეტია საქართველო ახალი კორონავირუსის გავრცელებით გამოწვეულ პანდემიასთან გამკლავებას ცდილობს. ბრძოლის ეფექტებს ხელშეუხებელი სოციალური ურთიერთობების არცერთი სფერო დაუტოვებია. ყველაზე მეტად კი ადამიანის ძირითადი უფლებები დაზარალდა. Სწორედ ამაზე მიუთითებს მესამე სექტორის მიერ ჩატარებული კვლევა. ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტი ასკვნის, რომ კითხვითი ნიშნები რამდენიმე მიმართულებით არსებობს. Pandemiestan brzolas IDFI summit apat hops. Საგანგებო მდგომარეობამდე, საგანგებო მდგომარეობისას და de facto საგანგებო მდგომარეობის პირობებში. Ეს უკანასკნელი საქართველოში 2020 წლის 23 მაისიდან დაიწყო. Ეს სწორედ ის პერიოდია, როცა პარლამენტმა ხელისუფლებას ვირუსის მართვა მთლიანად გადააბარა და ექსტრაორდინალურად დიდი უფლება მოსილება გადასცა. Არასამთავრობო ორგანიზაციაში სწორედ ამას მიიჩნევენ პრობლემად. Ამის გარდა ხარვეზებს ხედავენ კომენდანტის საათთან მიმართებაში. Საჯარო დარ არის ხელმისაწვდომი კვლევა, ანალიზი, რომელიც საქართველოში კომენდანტის საათის ეფექტურობის თაობაზე დასკვნების გამოსატანად გამოიყენებოდა. Google-ის მონაცემებით კომენდანტის საათის მიუხედავად უკანასკნელი 4 თვის განმავლობაში საქართველოში მოსახლეობის მიერ საცხოვრებელ ადგილას გატარებული დრო მხოლოდ 2% არის გაზრდილი პანდემიამდე არსებულ ნიშნულთან შედარებით. Რჩება რომ სახელმწიფო კომენდანტის საათს არ იყენებს როგორც უკიდურეს დაუცილებელ წერტილოვან ღონისძიებას. COVID რეგულაციების დარღვევისთვის დღემდე 112.91 ჯარიმა გამოიწერა, მათ შორის პირბადის წესის დარღვევისთვის 93.000-ზე მეტი. IDFI-ში მიიჩნევენ, რომ მათი აბსოლუტური უმრავლესობა უკანონოა. ორგანიზაციაში ეჭვის თვალით უყურებენ იმ ფაქტსაც, რომ აგვისტოში შესუსტდა აღსრულების მექანიზმი და ქვეყნის მასშტაბით მხოლოდ 2 ეკონომიკური სუბიექტი დაჯარიმდა მაშინ, როცა სხვა დროს ეს ციფრი მაღალი იყო. ჯამში ჯარიმების საერთო მოცულობა 50 მილიონ ლარს აჯარებს. Is დამაჯერებლობის იმ ხარისხს, როგორც ეს კვლევაში გვიწერია, რომ ეს ჯარიმათა უმრავლესობა მაღალი ალბათობით არის უკანონო, განაპირობებს ის, რომ ქუთაისის სააპელაციო სასამართლომ ფაქტობრივად გაამყარა ის, რასაც თავის დროზე IDFI ამბობდა და არამხოლოდ IDFI, სხვაგვარად თქვა, რომ საგმასრულებელ ხელისუფლებას არ ჰქონდა უფლება მოსილება დაედგინა ღია სივრცეში პირბადის ტარების უვალდებულება. Კვლევაში აქცენტირებულია აღმასრულებელი ხელისუფლების მიერ პანდემიის მართვის პროცესში გამოკვეთილი ხარვეზები, მათ შორის უწყებათა შორისი საბჭოს დახურული სხდომები და საშუალგაცემის ფორმალური და უთანასწორო სისტემა. პრობლემებზე ღიად საუბრობენ ბათუმის ქუჩაში გამოკითხული მოქალაქეებიც. Უკვე ძალიან დროშია გაწერილი და უკვე ძალიან უკანონოდ ვარ ყველაფერში, უკვე აფუჭებს საქმეს. თავიდან გასაგები რაღაც მიზეზების გამო იყო მისი შეწონილი, მაგრამ ახლა დღესდღეობით უკვე ძალიან ცუდისკენ მიდის. Რა აზრია კომენდანტსაც? Ანუ მიზანს ვერ ამართლებს? Ამბერა. ოპოზიციაში მიიჩნევენ, რომ ხელისუფლებამ ვირუსის მართვის ბერკეტები პოლიტიკური ინტერესებისთვის გამოიყენა. ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში ამბობენ, რომ დე ფაქტო საგანგებო მდგომარეობის პირობებში ადამიანის უფლებები უხეშად ირღვევა. Შეიძლება თქვა, შეგვეზღუდა ობიექტების მუშაობა, მაგრამ გადაადგილების შეზღუდვა არაფერს არ იძლევა ამ დროს სუფთა სამედიცინო თვალსაზრისით. Ჩვენ გვახსოვს ის ეტაპები, როდესაც ხელისუფლება ამ ციფრებითაც მანიპულირებდა, მანიპულირებდა იმითაც, როდესაც გამოსულები იყო, როგორ ჭირდებოდა, ხან იყენებდა, ხან არა, თქვა, იგივე საჯარიმო სანქციებს კომენდანტის საათის წინააღმდეგ. Მართველი გუნდი თავს იმით იმართლებს, რომ დაწესებული შეზღუდვების შესახებ საზოგადოება ინფორმირებული იყო. ოცნების დეპუტატი ამბობს, რომ კომენდანტის საათი მსოფლიოში აპრობირებული მეთოდია. Უმთავრესი დემოკრატიული პრინციპი არის, როცა ადამიანის უფლებები და თავისუფლებები სხვა არსებული მდგომარეობის გამო, ამ შემთხვევაში პანდემიის გამო იზღუდება, ამის შესახებ რა თქმა უნდა იყოს საზოგადოება ინფორმირებული და არის კიდეც. ინფორმირებულობა ჰქონდა, თუმცა მიზანი აი თუნდაც კომენდანტის საათმა ვერ გაამართლა, როგორც მესამე სექტორი ამბობს. ეს არის ევროპაში აპრობირებული მეთოდი და სამწუხაროდ ადამიანებს უწევთ ძალიან დიდ დისკომფორტში ცხოვრება. ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტს რამდენიმე რეკომენდაცია აქვს, მათ შორისაა პარლამენტის ჩართულობის გაზრდის აუცილებლობა პანდემიისას, ადამიანის ძირითად უფლებათა შეზღუდვის თვალსაზრისით, უწყებათა შორის საბჭოს მუშაობის გამჭვირვალობა და თანასწორობის დაცვა COVID რეგულაციების შემოღებისა და აღსრულების პროცესში.